მოგესალმებით, დღეს მე წავიკითხავ მთიანი ყარაბაღის კონფლიქტზე საინტერესო ცნობებს, სანამ წავიკითხავ გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მთიანი ყარაბაღის კონფლიქტი ტერიტორიული და ეთნიკური კონფლიქტი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, რომელიც სადავო მთიანი ყარაბაღის რეგიონსა და მის გარეთ 7 მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარეობს, რომლებიც დე ფაქტო თვითგამოცხადებული მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკის მიერ კონტროლდება, მაგრამ საერთაშორისო საზოგადოების მიერ დე იურე აღიარებულია აზერბაიჯანის ნაწილად. Konflikti მეოცე საუკუნის დასაწყისში წარმოიშვა, როდესაც სომხები დასახლებული მთიანი ყარაბაღის რეგიონი იოსებ სტალინის გადაწყვეტილებით საბჭოთა აზერბაიჯანში ავტონომიურ ოლქად გადაკეთდა. რეგიონი იქცა ანკლავად აზერბაიჯანის შემადგენლობაში, რომელსაც სომხეთთან სახმელეთო საზღვარი არ ჰქონდა. საბჭოთა პერიოდში ყარაბაღის ავტონომიური ოლქის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ეთნიკურად სომხებისგან შედგებოდა, რომლებიც ავტონომიური ოლქის ჩამოყალიბების პირველ წლებში მოსახლეობის 99%-ს, ხოლო 1999 წელს 76%-ს შეადგენდნენ. დღევანდელი კონფლიქტი 1998 წელს დაიწყო, როდესაც ყარაბაღის სომხებმა მოისურვეს, რომ ყარაბაღი საბჭოთა აზერბაიჯანიდან საბჭოთა სომხეთის შემადგენლობაში გადასულიყო. კონფლიქტი 1990-იანი წლების დასაწყისში სულ მასშტაბიან ომში გადაიზარდა. შედეგად დაწყებული სამხედრო მოქმედებები 1994 წლამდე გაგრძელდა და საბოლოოდ რეგიონი ადგილობრივი სომხების კონტროლის ქვეშ გადავიდა, რომელმაც ყარაბაღის ტერიტორიაზე დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. 1994 წელს ბიშკევის პროტოკოლის ხელმოწერის შემდეგ კონფლიქტი ძირითადად გაყინულია, თუმცა მხარეებს შორის შეიარაღებული შეტაკებები მაინც გრძელდება. ცეცხლის შეწყვეტის დარღვევის ყველაზე მნიშვნელოვანი შემთხვევა 2016 წლის აპრილის დასაწყისში მომხდარი 4-დღიანი ომის სახელით ცნობილი დაპირისპირება იყო. ისტორიული წარსული. ყარაბაღის ტერიტორია ისტორიულად დიდი სომხეთის 15 პროვინციიდან ერთ-ერთად ითვლებოდა. მოგვიანებით ყარაბაღი კავკასიის ალბანეთის შემადგენლობაში იყო და სწორედ ყარაბაღში განძასკარის მონასტერში იყო. მოგვიანებით სომხურ სამოციქულო ეკლესიას დაქვემდებარებული ალბანეთის კათოლიკოსთა რეზიდენცია, რომელთაც ეს ტიტული სომხური ეკლესიის შემადგენლობაშიც ეპარქიის ტერიტორიების ისტორიული ნაწილის გამო შეინარჩუნეს. კავკასიაში არაბთა შემოსევების პერიოდში რეგიონი, როგორც იმ პერიოდის სამხრეთ კავკასიის დიდი ნაწილი, არაბთა კონტროლის ქვეშ იმყოფებოდა. მე-17 საუკუნეებში რეგიონი ხაჩენის სამთავროს და მისი მმართველების სომხური წარმოშობის ჰასან ჯალალიანთა დინასტიის მიერ იმართებოდა. რეგიონში სპარსეთის გავლენის ზრდასთან ერთად ხაჩენის სამთავრო არსებობა შეწყვიტა და მის მაგივრად რეგიონში 5 სამელიქო წარმოიქმნა, რომლებიც კოლექტიურად არაბული სიტყვით ხამსით ხუთეული იყვნენ ცნობილი და სპარსეთის შაჰის ვასალები იყვნენ. მე-18 საუკუნეში სპარსეთის შიგნით პოლიტიკური კრიზისის გამღობებასთან ერთად რეგიონულმა მმართველებმა საკუთარი ძალაუფლების საზრდოების გაფართოება დაიწყეს. 1757 წელს ნადირ-შაჰის კვლელობის შემდეგ სპარსეთში დაძაბული სიტუაციით ისარგებლოს ყარაბაღის ტერიტორიაზე მცხოვრები გავლენიანი თურქული გვარის ჯავანშირთა წარმომადგენლებმა და ადგილობრივ მელიქებს შორის არსებული მტრობის გამოყენებით ეს უკანასკნელი რეგიონის მართვას მეტწილად ჩამოაშორეს. შეიქმნა ყარაბაღის სახანო, რომელსაც სათავეში ფანახ ალ-ხანი ჩაუდგა. 1762 წელს ქერიმ ხანმა აღადგინა სპარსეთის სუვერენობა კავკასიის სახანოებზე. მიუხედავად კავკასიის სახანოების მმართველების ამბიციებისა, მათი ყოფნა სპარსეთის შემადგენლობაში 1805 წლამდე გაგრძელდა. 1805 წელს რუსეთის ჯარმა სხვა კავკასიის სახანოებთან ერთად ყარაბაღიც დაიკავა, ხოლო 1813 წლის გულისტანის ზავმა ყარაბაღის რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შესვლა იურიდიულად დააკანონა. 1822 წელს ყარაბაღის სახანო იურიდიულადაც გაუქმდა და მისი ტერიტორიებისგან რუსეთის იმპერიის ადმინისტრაციული ერთეული ჩამოყალიბდა. 1826 წელს სპარსეთმა კიდევ ერთხელ სადა კავკასიაში დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება, თუმცა უშედეგოდ და თურქმენჩანის ზავით ახალი ტერიტორიების დაკარგვასთან ერთად გულისტანის ზავის პირობებს კიდევ ერთხელ აღერევა მოუწია. რუსეთის იმპერიის პერიოდში ყარაბაღში სომხური მოსახლეობის რაოდენობის ზრდასთან ერთად მათსა და აზერბაიჯანებს შორის ურთიერთობები თანდათან იძაბებოდა და თანამედროვე კონფლიქტის ფესვებიც 1905-1907 წლების სომხურ-აზერბაიჯანულ შეტაკებამდე მიდის. ამ პერიოდში ყარაბაღი ეთნიკური დაპირისპირების ერთ-ერთი ცენტრი იყო. 1905 წლის ზაფხულში ყარაბაღის ქალაქ შუშაში დიდი შეიარაღებული დაპირისპირება მოხდა, რასაც ორივე მხრიდან განსაკუთრებული რაოდენობით მსხვერპლი მოყვა. 1918 წელს რუსეთის იმპერიის მიერ კავკასიაზე კონტროლის დაკარგვასთან ერთად კავკასიის სამეფოს ნაცვლად ოფიციალურად გამოეყო
Rusetzda çotaxanshi misnasvat Somkhetis Azerbayjanis da Sakartvelos Respublikebi daarsda. Qarabaghse pretenziya gamotko rogorc Azerbayjanma ise Somkhetma. Damoukidebulobis periodchi Qarabaghi or kveqana shoris mudmi dapirisperebis sagane iqo. Azerbayjanis da Somkhetis gasapchoebis shemdeg 1921 tslis iulisi sabchota khelisuglobam Tbilisi Qarabaghi sakitkhis gadasatsqvidat sagangebos qdoma gamarta. Romats Region თავდაპირველად სომხეთს მიაკუთვნა, თუმცა ორი დღის შემდეგ გადაწყვეტილება შეცვალა და რეგიონი აზერბაიჯანის საკუთრებაში დატოვა. ამ გადაწყვეტილების უკან თურქეთსა და საბჭოთა კავშირის შორის ხელმოწერილი თანამშრომლობის და მეგობრობის ხელშეკრულება იდგა, რომლის მიხედვითაც თურქეთის მოთხოვნით ყარაბაღი და ნახიჭევანი აზერბაიჯანის კონტროლში გადავიდა, ხოლო თურქეთი დიდი ალბათობით ამ ცვლილების ერთ-ერთი გარანტორი იყო. 1923 წელს კი ყარაბაღმა ოფიციალურად მიიღო ავტონომიური ოლქის სტატუსი აზერბაიჯანის შემადგენლობაში, რასაც სომხების დიდი უკმაყოფილება მოჰყვა და მათ მთავარ მიზნად ყარაბაღის კვლავ სომხეთის შემადგენლობაში დაბრუნება აქცია, თუმცა ეს მცდელობები უშედეგოდ დასრულდა. კონფლიქტის მოგვარების მცდელობები. Konfliktis მოგვარების პირველი მცდელობები ჯერ კიდევ ყარაბაღში სრულმასშტაბიანი სამხედრო მოქმედებების დაწყებამდე შედგა. 1991 წლის სექტემბერში რუსეთის და ყაზახეთის პრეზიდენტების შემადგენლობით ხელმოწერილი ჟელეზნოვსკის პროტოკოლი, რომელიც დევნილების დაბრუნებასა და აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნებას ითვალისწინებდა, კონფლიქტის საერთაშორისო მედიაციით მოგვარების პირველი მცდელობას წარმოადგენდა და წარუმატებელი გამოდგა, რადგანაც ორივე მხარე თვლიდა, რომ კონკრეტულ მომენტში კონფლიქტის სამხედრო გზით გადაწყვეტა შესაძლებელი იყო. წარუმატებელი იყო თეირანის სამიტიც, რომელიც 1992 წელს ირანის პრეზიდენტ აქბარ ჰაშემი რაფსანაჯანის შემომავლობით განხორციელდა და ხარეებს შორის გარკვეული შეთანხმების მიღწევის მიუხედავად მაინც წარუმატებლად დასრულდა. სომხურმა მხარემ ხელშეკრულების გაფორმების პერიოდში წარუმატებით შეუტია ქალაქ შუშას, შედეგად მხარეებს შორის ნდობის სერიოზული კრიზისი შექმნა. 1992 წლამდე ამერიკის შეერთებული შტატების, რუსეთის და საფრანგეთის შუამდგომობით დაარსდა მინსკის ჯგუფი, რომელსაც მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების მიზნით გამოსავლის მოძებნა დაევალა. თუმცა პრაქტიკაში 1994 წლის სამშვიდობო ხელშეკრულების რატიფიკაციის შემდეგ კონფლიქტის მოგვარებაში მთავარ მედიატორად რუსეთი იქცა, რომელმაც ღია დააფიქსირა მისთვის რეგიონის სტრატეგიული მნიშვნელობა. 1994-2008 წლებში ყარაბაღის კონფლიქტი ჩვეულებრივ პოსტსაბჭოთა ტიპის გაყლონ კონფლიქტს წარმოადგენდა, სადაც რუსეთის მედიაციით ხელმოწერილი ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება მართალია შეწყვეტა საომარი მოქმედებები, მაგრამ ვერ დააკმაყოფილა ვერც ერთი მხარე. მაგრამ იმის გამო, რომ დაპირისპირებულ მხარეებს კონფლიქტის დამოუკიდებლად მოგვარების შესაძლებლობა არ ჰქონდათ, საომარი მოქმედებები არ გაგრძელებულა. 1995 წელს აზერბაიჯანმა და სომხეთმა ხელი მოაწერეს შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის დარღვევების აღკვეთისკენ მიმართულ ხელშეკრულებას. 1990-იან წლებში საერთაშორისო მედიაციის მცდელობების და ცეცხლის შეწყვეტის მიუხედავად დაპირისპირებული მხარეების დამოკიდებულება კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების მისამართით საკმაოდ სკეპტიკური იყო. ისეთ შემთხვევებში კი, როდესაც ხელისუფლება მზად იყო კომპრომისისთვის, პოლიტიკური ელიტის წინააღმდეგობის გამო კომპრომისზე წასვლა ვერ ხერხდებოდა. 1998 წელს სომხეთის პრეზიდენტმა ლევონ ტერ-პეტროსიანმა მზადყოფნა გამოაცხადა და მიიღო საერთაშორისო შუამავლობით შედგენილი კონფლიქტების მოგვარების გეგმა, რაც სხვა ზომებთან ერთად სომხური მხარის მიერ კონტროლებადი აზერბაიჯანის ტერიტორიების დაცლას და დევნილების სახლებში დაბრუნებას ითვალისწინებდა. ტერ პეტროსიანის ამ განცხადებას სომხეთის შიდა პოლიტიკური ელიტის უდიდესი უკმაყოფილება მოჰყვა და ტერ პეტროსიანი იძულებული გახდა გადამდგარიყო. ორმხრივი მოლაპარაკებები და შეხვედრები გაგრძელდა, თუმცა მეტწილად უშედეგოდ, რადგანაც აზერბაიჯანი როგორც ყარაბაღის, ისე მიმდებარე ტერიტორიების უპირობოდ დაბრუნებას მოითხოვდა, ხოლო სომხური მხარე ყარაბაღის გარდა ასევე თვლიდა, რომ ყარაბაღის სომხეთთან დამაკავშირებელი ლაჩინის კორიდორის სტატუსი განიხილავს არეკომენდებარება და სომხური მხარის კონტროლის ქვეშ უნდა დარჩენილიყო. კონფლიქტის მოგვარების საკითხში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა 2002 წელს, როდესაც პრაღის პროცესის სახელით ცნობილი მოლაპარაკებები დაიწყო. პრაღის პროცესი 2005 წელს სომხეთისა და აზერბაიჯანის პრეზიდენტების რობერტ კოჩარიანის და ილჰამ ალიევის მიერ ზეპირი შეთანხმებით, თუმცა რაიმე შედეგის მიღწევის გარეშე დასრულდა. სომხური მხარე ყარაბაღის იურიდიულ სტატუსთან დაკავშირებით კომპრომისზე წასვლის მზად არ იყო, ხოლო აზერბაიჯანი ტერიტორიული მთლიანობის პრინციპზე უარითმას არაპირებდა. ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დარღვევების გახშირების პარალელურად მხარეები სრული მშვიდობიანი გზით გადაეწყვიტათ, კონფლიქტი იკლებდა, თუმცა მოლაპარაკები გაგრძელდა და 2007 წელს მხარეებმა ესპანეთის დედაქალაქ მადრიდში ხელი მოაწერეს კონფლიქტის მოგვარების გეგმას, რომელიც მადრიდის პრინციპების სახელითაა ცნობილი. მადრიდის გეგმის 2007 წლის ნოემბრის ვერსია ითვალისწინებდა
პირველი მთიანი ყარაბაღის მოსაზღვრე ტერიტორიების დემილიტარიზაციას, მეორე მთიანი ყარაბაღის დროებითი სტატუსის განსაზღვრას თვითმმართველობის და უსაფრთხოების გარანტიებს, მესამე რეგიონის სტატუსის ლეგალურ განსაზღვრას, მეოთხე სომხეთ-ყარაბაღის დამაკავშირებელი კორიდორის გახსნას, მეხუთე საერთაშორისო სამშვიდობო მისიას, მეექვსე დეუნლების ნებაყოფლობით დაბრუნებას. 2009 წლის 10 ივლისს მადრიდის პრინციპები განახლდა და მინსკის ჯგუფის ქვეყნებმა განაცხადეს, რომ ისინი მადრიდის პრინციპების განახლებული ვარიანტის მიხედვით კონფლიქტის მოგვარებას სრულიად უჭერენ მხარს და კიდევ ერთხელ გაუსვეს ხაზი სამშვიდობო პროცესში თავიანთ როგორც გარანტორების როლს. მხარეებს შორის მოლაპარაკებები გრძელდება, მაგრამ რადგანაც მხარეებს შორის არ არსებობს პოლიტიკური ნება გადახედონ გარკვეულ საკითხებს, პირველ რიგში ტერიტორიებთან დაკავშირებით რეალური პროგრესი კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების საკითხში მინიმალურია. აზერბაიჯანული მხარე აგრძელებს სამხედრო მოდერნიზაციას, სომხური მხარე და ყარაბაღის დე-ფაქტო მთავრობა კი სახელმწიფოს მშენებლობის პროცესს. 2017 წელს ყარაბაღში გაიმართა რეფერენდუმი, რომლის შედეგადაც დე-ფაქტო რესპუბლიკის ოფიციალური სახელწოდება შეიცვალა და არწახის რესპუბლიკა გახდა. პროცესს ართულებს ისიც, რომ ყარაბაღის საკითხი ორივე მხარისთვის დიდ პოლიტიკურ მნიშვნელობას ატარებს. შესაბამისად, ორივე მხარეს უწევს ღიად განაცხადოს, რომ ყარაბაღი მისი ტერიტორიაა. მაგალითად, სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ პაშინიანმა 2019 წელს ყარაბაღში ვიზიტისას ხაზი გაუსვა ფაქტს, რომ ყარაბაღი სომხეთია. ამის მიუხედავად, მხარეები კვლავ აგრძელებენ ოფიციალურად მხარი დაუჭირონ საერთაშორისო სამშვიდობო პროცესს, თუმცა მცირე რეალური შედეგით. აი ასე დამთავრდა მთიანი ყარაბაღის კონფლიქტი. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე კარგად ბრძანდებოდეთ.